ბათუმში მუნიციპალურ ავტობუსების მძღოლები გაიფიცნეს 300-მდე მძღოლი დღეს ამოშტო ხაზზე არ გავიდა. ისინი ერთი წლის წინ გაფორმებული შეთანხმების პირობების შეუსრულებლობას აპროტესტებენ. მძღოლები დირექტორის გადადგომას, ხელფასების ზრდას, კოლექტიური ხელშეკრულების გაფორმებასა და პროფკავშირებისათვის ოთახების გამოყოფას ითხოვენ. შეფესე ბათუმის ავტოტრანსპორტში კი აცხადებენ, რომ ხელფასი მძღოლებს მარშრუტების ოპტიმიზაციის ხარჯზე უნდა მომატებოდა, თუმცა საწვავის ფასის მომატებისა და სხვა ტექნიკური ხარჯის გამო ვერ მოხერხდა. Ასე შეეხება ხელშეკრულების გაფორმებას საკითხზე სპეციალური კომისია მუშაობს. Problems რაც კი არსებობს საერთოდ დასაქმებულ და დამსაქმებელ შორის ყველა პრობლემა გვაქვს ჩვენ. ამ წუთას ერთი წლის უკან გახსოვთ ალბათ იყო გაფიცვა. Შედგა შეთანხმება და ერთი წლის მანძილზე ველოდებოდით ამ შეთანხმების შესრულებას, რომელიც არ შესრულებულა. ჩვენ ბიუჯეტიდან თანხებს არ ვითხოვთ. ჩვენ ვითხოვთ ოპტიმიზაციის ხარჯზე, ხელფასების მომატებას, რაზეც იყო შეთანხმება და რაზეც იქნა მიღწეული, ასე ვთქვათ, სამხრივი შეთანხმება სამი მხარის შორის და ეს ხელმოწერილი დოკუმენტი არსებობს. საწამო თავდამულონდე დაფინანსებაზეა მერე და ძალიან დიდი თანხები უშდება სახელმწიფოს, 5 მილიონზე მეტი უშდება უკვე საწამო შენახვა. ამიტომ მე მოუწოდებ ჩვენ მძღოლებს და ჩვენ თანამშრომლებს რომ გაგებით უნდა მოვეკიდო ჩვენ რა ყველაფერ ამას და ჯერჯერობით რაც გვაქვს შევინარჩუნოთ ის და ვიზრუნოთ საწარმოს განვითარებაზე.